აუდიტორული და ბიზნეს აკონსტიტუცია კომპანიების საერთაშორისო ქსელმა Grant Thornton-მა აჭარაში წარმომადგენლობა გახსნა. ამ ცერემონიალს კომპანიის წარმომადგენლები და აჭარის მთავრობის წევრები ესწრებოდნენ, რომლებმაც საერთაშორისო ქსელის რეგიონში შესვლა ინვესტორებისათვის მნიშვნელოვან გზავნილად შეაფასეს. თემის დეტალები სიუჟეტში შეგვიძლია ვნახოთ. Compagnie Grant Thornton ორიათას ცხრამეტ წელს მნიშვნელოვანი სიახლით ასრულებს. Რამდენიმე დღის წინ კომპანიამ რეგიონალური წარმომადგენლობა უკვე ბათუმშიც გახსნა. საერთაშორისო ქსელის ადგილობრივი წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ მათი ყოფნა რეგიონში კარგი სიგნალი და ინვესტიციების განხორციელების კიდევ ერთი მიზეზი იქნება. ჩვენ თვლით, რომ ეს რეგიონი არის ერთ-ერთი ყველაზე დინამიურად განვითარებადი, აქ ძალიან კარგად ვითარდება სამშენებლო ბიზნესი, ტურიზმი და ვფიქრობთ, რომ ყველა იმ კომპანიას, იმ ინვესტორს, რომელიც ამ რეგიონში საქმიანობს, ძალიან გამოადგება ჩვენი სერვისების უფრო ახლოს ყოფნა და რეგიონში ჩვენი ფილიალის არსებობა. ჩვენი ფილიალი ასევე იქნება საშუალება და ჩვენი ჯერჯერობით პატარა წვლილი იმაში, რომ ადგილობრივი კადრები დასაქმდებიან. Grant Thornton-ი საქართველოს ბაზარზე 2005 წელს გაიხსნა 5 თანამშრომლით დაწყებულ საქმიანობას. დღეს თბილისის ოფისში 60 თანამშრომელი აგრძელებს. მომავალი წლიდან კი ამ რიცხვს ბათუმის ოფისის კიდევ 5 თანამშრომელი დაემატება. კომპანიის ხელმძღვანელების ინფორმაციით, ბათუმში ბიზნესისთვის საინტერესო და მნიშვნელოვან საკითხებზე სხვადასხვა ტრეინინგებისა და სემინარების ჩატარებაც იგეგმება. ოფისში დასაქმებული იქნებიან ადგილობრივი კადრები. მართვა და ხარისხის კონტროლი კი თბილისიდან ცენტრალიზებულად მოხდება. რეგიონში ოფისის გახსნა იყო კომპანიის მენეჯმენტის ზოგადად დაინტერესებული მხარეების სტრატეგიული გადაწყვეტილება. გამომდინარე იქიდან, რომ არა მხოლოდ კომპანიას აქვს თქვა ეკონომიკური და ფინანსური ინტერესი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სოციალური ინტერესი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ ჩვენი ტრადიციების, ბიზნეს კეთების კულტურის, რომელიც არის ამ შემთხვევაში თბილისში, დედაქალაქში და ზოგადად რაც გააჩნია კომპანიას, ქსელს, ეს კულტურა ხარისხი დანერგოთ რეგიონში. ამით ჩვენ მოვახდით განვითარებას როგორც საზოგადოების, როგორც ბიზნესის კულტურის და ამავე დროს იმ ხალხის, რომელიც იქნება ბიზნეს კეთებას ჩართული. გახსნის ცერემონიალი ჰილტონში გაიმართა, რომელსაც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისა და მინისტრთა კაბინეტის წევრები, ასევე აჭარის სავაჭრო სამრეწველო პალატის წარმომადგენლები და სხვადასხვა კომპანიების მართველები ესწრებოდნენ. Grant Thornton-ის ის სერვისები, რომელიც მას გააჩნია და რომელიც მოსახურებას უწევს არამხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში, აღიარებულია ყველა სახელმწიფოს მიერ, მათი შესაძლებლობები, მათი პროდუქცია, რომელსაც ისინი ქმნიან ბიზნესისთვის, არის ძალიან მაღალი ხარისხის. Grant Thornton-ი ეს გახლავთ კვალიფიკაცია, ეს გახლავთ ახალი შესაძლებლობები ბიზნესისთვის, რაც დამატებით ხელშემწყობი პირობა იქნება აჭარის რეგიონში არსებული ბიზნესის კიდევ უფრო მეტად განვითარებისთვის. აჭარის აუდიტორულ ბაზარზე შემოდის ერთ-ერთი სერიოზული მოთამაშე. ეს არის სოფლიოში წამყვანი აუდიტორული კომპანია Grant Thornton-ი, რომელსაც აქვს უდიდესი გამოცდილება აუდიტორულ საქმიანობაში. ეს თავისუფლ რეგიონის ცნობადობას გაზრდის, რა თქმა უნდა, და იქნება წინაპირობა იმისა, რომ უცხოური თუ ადგილობრივი ინვესტიციების წინსვლა მოხდეს და რეგიონის ეკონომიკური აღმასვლის განმაპირობებელი იყოს. Grant Thornton-ი მსოფლიოს ერთ-ერთი წამყვანი დამოუკიდებელი აუდიტორული და ბიზნეს საკონსულტაციო კომპანიების საერთაშორისო ქსელია, რომელიც 53.000-მდე თანამშრომლით 140-ზე მეტ ქვეყანაში მუშაობს.